საღამო მშვიდობის ძვირფასი ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 2352 ტირაჟს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 115883 ლარს და ახლა კიდევ მე ავამუშავოთ ჩვენი ლოტოტრონი, რათა გავათამაშოთ ეს სოლიდური თანხა. 3 2 და 1. წარმატებები ყველას ზუსტად ვიცი, დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებ და გავაბედნიერებთ. ვნახოთ რა შემოგვთავაზობს დღეს ჩვენი ლოტოტრონი. და სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, მე კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ მთვალი ჩვენს გათამაშებებს და ახლა კი დაველოდოთ პირველ ბურთს და ვნახოთ როგორ დავიწყებთ დღევანდელ კომბინაციას. მაშ ასე პირველი რიცხვი არის 17. ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია, იმედი მაქვს ეს რიცხვი არის შემოხაზული თქვენს ბილეთში. მეორე ბურთის ჯერია. და მეორე ბურთი არის 1. 17 და 1, ორი ბურთი უკვე ცნობილია. კიდევ ერთხელ გადავიმეორებ, 17 და 1. მესამე ბურთის ჯერია. მესამე ბურთიც გზაშია. და ეს არის 21. 17, 1 და 21. საინტერესო კომბინაცია გვაქვს ნამდვილად. ვნახოთ რა იქნება მეოთხე ბურთი. და დღევანდელი გათამაშების მეოთხე რიცხვი არის 24. 17, 1, 21 და 24. მეხუთე ბურთიც გვიახლოვდება და ეს არის 30. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადამოწმენთ. დავიწყოთ დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 17, შემდეგ 1, 21, 24 და 30. ესე გამოიყურება დღევანდელი 2352 გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე, მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენი ბილეთის საფასური მხოლოდ და მხოლოდ 1 ლარია, ასე რომ ეწვიეთ ჩვენ საიტს loto.ge, ან მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინეთ ჩვენი ბილეთები და გახდით ამ სოლიდური თანხის მფლობელი და ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 553-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საბრძოლო კატეგორია. ვულოცავ ჩვენს მოგებულებს, მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით, ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის, ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვებთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.